ხმელთაშუა ზღვიდან შავ ზღვამდე ევროპის უსაფრთხოების ახალი სარტყელი ამ კონტექსტში შავი ზღვის რეგიონი და სამხრეთ კავკასია ევროპისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ეს დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დელფოსის ეკონომიკური ფორუმის მონაწილეებს კიდევ ერთხელ უთხრა. მაგა ბოჭორიშვილმა ქვეყნის ორი რეგიონის ოკუპაციაზეც გაამახვილა ყურადღება და ევროპას არსებული გამოწვევებით შეახსენა. ქვეყნის პირველმა დიპლომატმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ საქართველოს არასდროს უთქვამს უარი ევროკავშირთან დიალოგზე და აღნიშნა, რომ ევროინტეგრაციის პოლიტიკური არაღად გამოყენება ხდება. უფრო მეტს უკვე ნინი გოგიშვილი გვეტყვის პირდაპირ ეთერში. ალტერნატიული გზების განვითარება ევროპის ეკონომიკის უზრუნველსაყოფად ეს საკითხი დღის წესრიგში დგას განსაკუთრებით გეოპოლიტიკური ცვლილებებისა და არსებული გამოწვევების ფონზე. ამ ფონზე მნიშვნელოვანია და ფორუმის ფარგლებში არაერთხელ განიხილეს შუადერეფნის განვითარება. სწორედ დღის ბოლოს დისკუსიის ფარგლებში ამ საკითხზე ისაუბრა მაკა ბოჭორიშვილმა და აღნიშნა, რომ საქართველოს თავის მხრივ ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ შუადერეფანი უფრო მეტად განვითარდეს და საქართველოს მზად არის პარტნიორებთან ურთიერთობისთვის ამ მიმართულებით. მაკა ბოჭორიშვილმა ეს პლატფორმა გამოიყენა იმისათვის, რომ სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით საქართველოს პოზიცია კიდევ ერთხელ გაეჟღერებინა, მათ შორის მზაობა გამოეხატა იმასთან დაკავშირებით, რომ შუადერეფანი, ანუ საქართველოს სტრატეგიული როლი უფრო მეტად განვითარდეს და ამ კუთხით ევროპასა და აზიას შორის დაკავშირებადობა სხვა ეტაპზე გადავიდეს. პანელური სესიებისა და დისკუსიების შემდეგ მაკა ბოჭორიშვილმა დელფოსის ეკონომიკურ ფორუმში მონაწილეობა უკვე მედიასთან შეაჯამა. ლევანდელი მსჯელობა დიდწილად დაეთმო სწორედ ალტერნატიული გზების განვითარების შესაძლებლობებს, ევროპის ეკონომიკური უსაფრთხოების უზრუნველყოფის შესაძლებლობებს და ამ კონტექსტში, რა თქმა უნდა, შუადერეფანი უყურადღებოდ ვერ დარჩება. არაერთი პანელური დისკუსია მიეძღვნა სწორედ შავ ზღვას, სამხრეთ კავკასიას, შუადერეფნის განვითარებას და რა თქმა უნდა, ჩემთვის, როგორც საქართველოს წარმომადგენლისთვის იყო საუკეთესო შესაძლებლობა, რომ სწორედ ჩვენ ხედვებზე გვესაუბრა თუ როგორ ხედავთ შუადერეფნის განვითარებას, რას აკეთებს საქართველო იმისათვის, რომ წვლილი შეიტანოს ამ დერეფნის განვითარებაში. სხვადასხვა ქვეყნის მთავრობის ლიდერები 60-ზე მეტი ქვეყნის დელეგატი 1200 მოწვეული სტუმარი საკმაოდ მასშტაბური იყო დელფოსის რიგით მე-11 ფორუმი და ამ მასშტაბურ ფორუმში მონაწილეობა მიიღო საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა. საქართველოსთვის როგორც ევროპული უსაფრთხოების არქიტექტურის ნაწილისთვის სტაბილურობის შენარჩუნება ნომერ პირველი პრიორიტეტია. ამ გზავნილით საქართველოს პირველი დიპლომატი საბერძნეთის ისტორიულ ქალაქ დელფოსში ჩავიდა. წლევანდელი ეკონომიკური ფორუმის მთავარი სასაუბრო თემა არსებული გეოპოლიტიკური გამოწვევებიდან გამომდინარე სწორედ უსაფრთხოება და ენერგეტიკა. ამ გზაზე ევროპისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია შავი ზღვის რეგიონი და სამხრეთ კავკასია. ხმელთაშუა ზღვიდან შავ ზღვამდე ევროპის უსაფრთხოების ახალი სარტყელი. სწორედ ამ სახელწოდების სამუშაო სესიაზე მაკა ბოჭორიშვილმა ქვეყნის პრიორიტეტები დაასახელა და მიწვეულ დელეგატებს შეახსენა, რომ ოკუპაციის პირობებში საქართველოს უსაფრთხოების შენარჩუნებისთვის ძალისხმევას არ იშურებს. მე არ ვფიქრობ, რომ ჭირდება იმის შეხსენება, რომ საქართველოს კვლავ ორი რეგიონი აქვს ოკუპირებული რუსეთის ფედერაციის მიერ. კვლავ ყავს უკანონო სამხედროები საქართველოს ორ რეგიონში და ჩვენ არ ვართ ნატოს წევრები და არ ვართ რომელიმე სამხედრო ალიანსის წევრები. ეს რა თქმა უნდა საქართველოს კიდევ უფრო დაუცველ მდგომარეობაში აყენებს დღევანდელ გეოპოლიტიკურ კონტექსტში, მაგრამ მეორე მხრივ თუ რუკას შევხედავთ, ჩვენ ხვდებით რა სახის შესაძლებლობები მოდის ჩვენს მხარეს. გვაქვს პოზიცია როგორც დამაკავშირებელ ქვეყანას, აღმოსავლეთ-დასავლეთის კუთხით და არა მარტო. გეოპოლიტიკური კითხვა, რა გვინდა მომავალში, შავი ზღვა გამყოფ ზღვად დავტოვოთ თუ გვინდა ის დამაკავშირებელ ზღვად ვაქციოთ. საქართველოს სტრატეგიული როლი რეგიონულ და გლობალურ ტრანსპორტისა და ლოჯისტიკის სისტემაში რომ დიდია, ეს დღეს სამუშაო სესიის ფარგლებშივე ითქვა. ეს როლი კი შექმნილი გეოპოლიტიკური ქაოსის ფონზე უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს. გავიხსენოთ სამხრეთ გაზის დერეფანი და საქართველოს როლი როგორც სატრანზიტო ქვეყნისა, აზერბაიჯანიდან თურქეთისკენ და რა თქმა უნდა საბერძნეთისკენ, ალბანეთისკენ და იტალიისკენ. ჩვენ ქაოსის ეპოქაში ვცხოვრობთ. ამ ქაოსის გაგება ძალიან დიდი გამოწვევაა.
სტრატეგიული მდებარეობიდან გამომდინარე შესაძლებლობა არსებობს, რომ საქართველომ და ევროკავშირმა ერთად იმუშაონ. ამ შესაძლებლობის ფონზე კი ევროინტეგრაციის პოლიტიკურ იარაღად გამოყენება ხდება. მაკაბოჭორიშვილმა ახლა უკვე დელფოსის ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში ხაზგასმით აღნიშნა, რომ საქართველოს არასოდეს უთქვამს უარი ევროკავშირთან დიალოგზე. საქართველოს პროცესი არასდროს შეუჩერებია მიუხედავად იმისა, რომ ამაში გვადანაშაულებენ. საქართველოსთან მოლაპარაკებების პროცესიც კი არ დაწყებულა და ეს ევროპული მხარის გადაწყვეტილება. ჩვენ ამას ხშირად და ძალიან მკაფიოდ ვამბობთ, როგორც კი ევროპელი ლიდერები მიიღებენ გადაწყვეტილებას საქართველოსთან მოლაპარაკებების გახსნის შესახებ, საქართველო მზად იქნება. ჩვენ კარგად გვესმის, რა გვაქვს გასაკეთებელი. პირველი და უმთავრესი ქვეყნის უსაფრთხოებასა და სტაბილურობას უკავშირდება. საქართველო ევროპული ქვეყანაა და ეს ძალიან მარტივი ფაქტია. ეს მიგრაციის საკითხებში ყოფილმა ევროკომისარმა თქვა. მან ვინც ქვეყნისთვის ვიზა ლიბერალიზაციის მინიჭების დროს დიდი როლი ითამაშა. მე მძამს საქართველოს ევროპული გზის. მე დიდი ხნის წინაც ვუჭერდი მხარს და მომავალშიც გავაგრძელებ თქვენი ქვეყნის მხარდაჭერას. საქართველო ევროპული ქვეყანაა და ეს ძალიან მარტივი ფაქტია. იმ დროს როცა მე ჩემი წვლილი შევიტანე საქართველოსთვის უვიზო მიმოსვლის მინიჭებაში მახსოვს, თბილისშიც ვიყავი და ჩემს ცხოვრებაში არც ერთი სხვა დედაქალაქის ქუჩებში არ მინახავს იმდენი ევროპული დროშა, რამდენიც საქართველოში. მე ახლა აღარ მუშაობ ევროკავშირში, მაგრამ მე ყოველთვის საქართველოს გვერდით ვდგავარ. საქართველო იმსახურებს ევროპულ მომავალს და მას ეს აუცილებლად ექნება. სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პროექტების მონაწილე და შავ ზღვაზე გასასვლელის მქონე ქვეყნის პირველმა დიპლომატმა უსაფრთხოების კონცეფციაში საკუთარი როლი სხვადასხვა ქვეყნის დელეგატებს შეახსენა. ფორუმის პირველივე დღეს კი ევროსტრუქტურების ყოფილ და მოქმედ ხელმძღვანელებს განუმარტა, რომ საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზა მტკიცეა და ეს ქვეყნის იდენტობის ნაწილი და ისტორიული არჩევანია.